Ეთერშია დემოკრატიის დრო, დემოკრატიის დროს არის პოდკასტების ციკლი, რომელიც ეძღვნება სახელმწიფო სამართალს, ადამიანის უფლებებს, ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს და არამარტო ქვეყანაში, არამედ ქვეყნის ფარგლებს გარეთ. დღეს ძალიან საინტერესო თემას ასაუბროთ, შევიკრიბეთ და ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს, საერთაშორისო გამწვრთნელი საქართველოს წარმომადგენელი, ბატონი მალხაზ ჩკადლია. მოგესალმებით, ბატონ მალხაზ. ძალიან საინტერესო ვითარდება სამოქალაქო საზოგადოების ბედი საქართველოში. Ну, ისტორიულად ძალიან საინტერესო ვითარდებოდა თავის მხრივ. Და რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი პრობლემებთან ერთად, თუმცა დღეს ალბათ რაღაც გარდამტეხი ეტაპია. Ვფიქრობ, აი ამ პირობებში თითქოს პრობლემები შეიქმნა, რაღაც თითქოს გარკვეული საკითხები საჭიროებს ალბათ შესაძლებელია ისეთ სამართლებრივ რეგულირებასაც კი, თქვათ იმ კუთხით, რომ გარკვეული გარანტიები გაჩნდა სამოქალაქო საზოგადოების სიძლიერისთვის, ან შეიძლება ითქვას ხარდაჭერისთვის, თქვათ იყო ესეთი წინადადებებიც, ხო, გარკვეულ პერიოდის განმავლობაში, რომ იყოს ხარდაჭერილი სამოქალაქო საზოგადოება სახელმწიფოს მხრიდან, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს გაზიარება რაღაც აბსურდულია, ამ წინადადების სახელმწიფოს მხრიდან ხარდაჭერილი სამოქალაქო საზოგადოება ცოტა შეზღუდეს, თუმცა მნიშვნელოვანია დღეს ვისაუბროთ გარკვეულ ეტაპებზე განვითარების, დღეს სად ვართ, რა ვითარებაში ვიმყოფებით და საინტერესოა თქვენი მოსაზრებები, თქვათ რა საკითხებთან დაკავშირებით გიშთევათ პრობლემები განსაკუთრებით და რაზე შეიძლება აქცენტი გავაკეთოთ ამ შემთხვევაში. მე და თქვენ ვისაუბროთ დიალოგის რეჟიმში და მივყვეთ მოვლენებს, ესე ვთქვათ. რას ფიქრობთ, როგორ ვითარდება დღეს სამოქალაქო საზოგადოება საქართველოში და რა ეტაპზე ვართ? მოგესალმობით კიდევ ერთხელ და ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. რამდენიმე ქვეთავად რო დავყო, თქვათ, ჩემი სათქმელი და ვეცდები მოკლედ ჩამოვაყალიბო თითოეული მათგანი. დღეს რა ეტაპზე ვართ? სად გვიჭირს ყველაზე მეტად და აი სახელმწიფო დონორობის, სახელმწიფო თანხით, თქვათ, არასამთავრობო ორგანიზაციების არსებობის შესაძლებლობაზეც ვისაუბრებდი, ამით დავიწყებდი საერთოდ. დაც იმიტომ, რომ როგორც ჩანს, ეს საკითხი წამოიწევა წინ, ხელისუფლება ისეთ რიტორიკა მისი ისეთ რეჟიმში გადადის, რომ არ არის გამორიცხული განვითარდეს იმდაგვარი მოვლენები, როგორცაც ადგილი ქონდა, ვთქვათ, რუსეთში, ხო? ანუ შირად ისმის ხოლმე არამხოლოდ ქართული ოცნებიდან გასული, ეგრეთ წოდებული გასული ოთხეულის, არამედ უშუალოდ ქართული ოცნების წარმომადგენლებისგანაც, რომ აი დაფინანსების თემა უნდა იყოს გამჭვირვალე და ახლა ჩვენი ორგანიზაცია არის ქვეყანაში, არამხოლოდ რეგიონში მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციების ხუთეულში, რომელსაც აქვს გამჭვირვალობის ყველაზე მაღალი სტანდარტი, ანუ ჩვენც გვგვერდეთ, რომ შემოგვიდეთ, ჩანს ვისგან რა არის დაფინანსება და ეს დამალული ინფორმაცია არ არის, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება ვთქვათ საქართველოს მოქალაქეებთან სულ სხვა პასუხისგებლობა გვაკისრიან, როგორც ადამიანებს, რომლებიც გარკვეული კვალიფიკაციისა და ექსპერტიზის გამო გამოვთქვამთ რეკომენდაციებს, წავლობთ საკითხებს და ეს ყველაფერი მიმართული არის ჩვენი ქვეყნის საჯარო მართლობის დონის ამაღლებისკენ, გამჭვირვალობის ამაღლებისკენ, მოქალაქეთა მეტი ჩართულობისკენ, კანონის უზნაესობისკენ ზოგადად, მაგრამ ეს თანხა, რომელიც მოდის ჩვენი ტიპის ორგანიზაციების და ამ შემთხვევაში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ბიუჯეტში, ეს არის ან შვედეთის, ან ნორვეგიის, ან ზოგადად ევროკავშირის, ან ამერიკის შეერთებული შტატების გადასახადის გადამხდელთა თანხა და რა თქმა უნდა, ჩვენ პასუხისმგებლობა გვაკისრია იმ ადამიანების წინაშე, იმ ინსტიტუციების წინაშე, რომლებიც გვაძლევენ ამ თანხას. არა იმიტომ, რომ თქვათ, მათი დღის წესრიგით ვიმოქმედოთ, არამედ მათ დავუმტკიცოთ, რომ თანხა, რომელიც იხარჯება ჩვენი ტიპის ორგანიზაციებში, ეს არის ქართული დემოკრატიის, ქართველი საქართველოს მოქალაქეების გასაძლიერებლად მიმართული თანხა. საქართველოს მთავრობამ თუ მოინდომა თქვათ ისეთი ასე ვთქვათ, გრანტების გაცემა არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის, რომელიც ასე ვთქვათ მიმართული იქნება გარკვეული სერვისების გაუმჯობესებისკენ, მაგალითად ახლა ვამბობ, ხო, ავიღოთ ბათუმის მერია. ბათუმის მერიას აქვს შინ მოვლის პროგრამა, რომელიც გულისხმობს რამდენიმე ათეული ჯანმრთელობის
მდგომარეობის ისეთი მდგომარეობის მქონე ადამიანების მოვლას, რომლებიც ვერ გადაადგილდებიან და მერია აცხადებს ხოლმე ღია ტენდერს ან კონკურს საიმისოდ, რომ რომელიმე ადეკვატორმა და ყველა კვალიფიკაციის, ყველანაირი კვალიფიკაციის მქონე, შესაბამის კვალიფიკაციის მქონე ორგანიზაციამ მოიგოს ეს ტენდერი თუ კონკურსი და შემდგომ მიაწოდოს სერვისი, ხო? ასეთივე, ასე ვთქვათ, სერვისის მიმწოდებელი ორგანიზაციები შეიძლება გაჩნდნენ, ხო? სხვადასხვა სფეროში ეს იქნება, არ ვიცი, კულტურის მიმართულება იქნება თუ სპორტის მიმართულება, რომლებიც რაღაც შუალედურ რგოლს რგოლის ფუნქციას შეასრულებენ სახელმწიფო ფინანსებსა და მოქალაქეებს შორის. მაგრამ ნახეთ, სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული, ჩემი აზრით, ისეთი პროექტები და ისეთი პროგრამები ვერ განხორციელდება, რომელთა მიზანი შეიძლება იყოს ეს, ის ვინ გასცემს ფულს, კონტროლის მექანიზმები მის ხელში. დიახ, ამას ვამბობ, რომ ის ვოჩდოგობა, ანუ მოდარაჯე ძაღლის ფუნქციის შესრულება, როცა შენ უნდა იყეფო, როცა ხედავ სახელმწიფო თანხების არამიზნობრივ ხარჯვას, ქონებრივი დეკლარაციების არა სწორ შევსებას, ინტერესთა კონფლიქტებს, შეუსაბამობებს, ნეპოტიზმს, კორუფციის კვამს და ასე შემდგომ. ასეთ ვითარებაში ჩვენ არ ვართ ის სახელმწიფო, სადაც მთავრობამ მის მიერ გაცემული თანხის მიმღება შეიძლება ჩვენი ტიპის ორგანიზაცია მიითვალოს. და იმიტომ, რომ პრაქტიკაში ესე მუშაობს ეს, რომ ცხადია, ნახეთ, აი საერთაშორისო დაფინანსების დინებაც და სტრუქტურაც სხვაობს, აღვსთათ, ხო, ორი სიტყვით. თუ თქვათ, შვედეთის განვითარების საერთაშორისო სააგენტო აძლევს საქართველოს მთავრობას ფულს, მაგალითად იუსტიციის სახლების ან იუსტიციის სახლების მიერ შეთავაზებული სერვისების გასაუმჯობესებლად, ან ახლა თქვათ, მაგალითად, მიწის რეგისტრაციის დიდი მორიგი, დიდი ტალღა იწყება და აჭარაშიც მათ შორის დაწყებული არის. ის ასევე გვაძლევს ან აძლევს ჩვენს პარტნიორ ორგანიზაციებს თანხას იმისთვის, რომ ჩვენ ვაკონტროლოთ, როგორ მიმდინარეობს ესა თუ ის რეფორმა. სამწუხაროდ, ბოლო წლების განმავლობაში რეფორმების თვალსაზრისი ძალიან სერიოზულად მოვიკოჭრეთ, მაგრამ მიუხედავად ამისა, რაღაცები ხდება ისეთი, რასაც განსაკუთრებული ყურადღება სჭირდება, ხო? რა არის ეს? ეს არის სასამართლოს თემა, ეს არის კანონის უზენაესობის სხვა საკითხები, ანტიკორუფციული მექანიზმების დანერგვა, სამწუხაროდ დანერგვის თანხა ჩვენ უკუსლო გვაქვს აღმიმართულებით, ანუ რისი თქმა მინდა, რომ სახელმწიფომ შეიძლება გარკვეული სერვისების მოქალაქეებისთვის მისაწოდებლად გამოაცხადოს კონკურსი ან ტენდერი ან ნებისმიერი სხვა ტიპის რაღაცა კონკურენციის არაშემზღუდავი შეჯიბრებითობის რაღაც პრინციპზე აგებული ქმედება და მიიღოს რომელიღაც ორგანიზაცია მონაწილეობა, მაგრამ არავითარ შემთხვევაში მე მგონია, რომ ჩვენი ტიპის ორგანიზაციას არ ექნება იმის საშუალება, რომ იმიტომ, რომ ასეთი მკრიფე დემოკრატიის ქვეყანა ვართ, რომ მივიღოთ მონაწილეობა რაღაცა დიდ კონკურსში იმისთვის, რომ თავრობა ვაკონტროლოთ. არ მოხდება ესა. თუმცა ძალიან დიდი ხანი. ხო, აი, მნიშვნელოვანია ორი ნაწილი გამოვყოთ აუცილებლად პირველ რიგში. თქვათ, რამდენად რელევანტური იქნება ამ თანხის მიღება და რამდენად იქნება მიზანშეწონილი, იგივე თქვენი ათქომიდან გამომდინარე, რომ შემდგომ კონტროლის მექანიზმები თანხის ხარჯვის თქვათ და გარკვეული ანგარიშვალდებულების მომენტი იზრდება იმის მიმართ, ვინც თანხას გასცემს. და მეორე, თქვათ, თუ კი არსებობს დასვის გარანტიები გარკვეული, თქვათ, იგივე საკანონმდებლო ჩარჩო ამასთან დაკავშირებით, შესაძლებელია, თქვათ, ეს რამე მოხდეს, იმიტომ რომ არის ესეთი პრეცედენტები, თქვათ, ევროპაშიც და ამერიკაშიც, ხო? როცა ხდება გარკვეული მხარდაჭერა. ჩვენ ხედავთ, რომ დღეს ქართული სამოქალაქო საზოგადოება განიცდის გარკვეულ შიმშილს თავის რო თუ გინდა ინტელექტუალურსაც გარკვეულ შემთხვევაში, განსაკუთრებით ეს რეგიონში ჩანს, ხო? ხედავთ, ეხა არის აქტორები, რომლებიც არიან ძლიერები, გეთანხმით, ეს ისტორიულად უკვე მოდის 5 თუ 6 ძლიერი აქტორი ამ ბაზარზე, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ დანარჩენი, ასე ვთქვათ, ნაწილი ამ ბაზრისა ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ ძალიან მოიკოჭლებს აი მიმართულებით, თუ გინდა კონტროლის ვალსაზრისით. ეხა რაც მნიშვნელოვანია, რომ გაჩნდეს გარკვეული ხარდაჭერა, მე არ ვფიქრობ სახელმწიფო კიდევ ერთხელ დასწრის თქვი და ეს, მაგრამ გარკვეული მექანიზმების ჩამოყალიბება თუ კი მოხდება, ვთქვათ, ის რაც დაცვის გარანტია, მე ზოგადად იმასაც ვფიქრობ, რომ თანხის მიცემის გარდა დაცვის გარანტიებიც ცალკე უნდა გაიზარდოს გარკვეული, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ მუდმივ გარკვეულ თავდასხმას, არა მარტო ვთქვათ სახელმწიფო ამბავზეა საუბარი, უბრალო მოქალაქეების მიერ განხორციელებულ აგრესიასაც ვხედავთ, ხო, გარკვეულ თავდასხმას. აი, ყველაფერი მაინც მიდის, აი, თუნდაც ბოლო პერიოდში, ხო, ყველაზე ბოლო პერიოდში კი არა, მე მგონი ბოლო 10 წლებში ყველაზე მნიშვნელოვანი ისტორიული მოვლენის თანამონაწილენი და შემსრენი ვიყავით.
როდესაც სამწუხაროდ ვერ მივიღეთ ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსი, ხო? აი ამ პოლიტიკურმა პროცესმა რა დაგვანახა, რომ აი ხელისუფლება სამხალხო სექტორის ზოგიერთ წარმომადგენელს ადებდა ხელს და ოპოზიციასაც, ოპოზიცია ხელისუფლებას. ჩვენ ვამბობთ, რომ ხელისუფლების ბრალია ძალიან ბევრი რამ, რომ ბოლო წლების განმავლობაში დემოკრატიის თუ ზოგადად დემოკრატიული პრინციპების დანერგვის თვალსაზრისი და კანონის უზენაესობის თვალსაზრისი პრობლემებია და საბოლოო ჯამში მივიღეთ ის, რაც მივიღეთ, ხო? და ძალიან სამწუხაროა, რომ ამდენი მინიმუმ 15-16 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი ადამიანის შრომა, ასეულათასობით ადამიანის ფიქრი და მილიონობით ადამიანის არჩევანი გადაიდო რეალიზების თვალსაზრისით და ეს, რა თქმა უნდა, პირველში ხელისუფლების ბრალია, ისევ როგორც შეიძლება ვილაპარაკოთ ჩვენი თითოეული მოქალაქის ბრალეულობაზეც, ანუ ჰიპოთეტურად ვამბობთ, რა ეხლა პასუხისგებაში მიცემაზე არ გულისხმობთ. ხო, მაგრამ ნუ ამაში აბსოლუტურად გეთანხმებით, იმიტომ რომ მე ვხედავ, თქვა, სამკუთხედის და ამ დროს ბოდიში აც დავასრულოთ, შეიძლება ანუ ამ დროს ნახეთ როგორ მუშაობს რუსული პროპაგანდა და პლუს მისი მეთოდების გამზიარებელი სახელისუფლებო პროპაგანდაც, რომ ხშირად ჩნდება ხოლმე, რომ აი რაღაცა არასამთავრობო ორგანიზაციები, თქვათ, რაღაცა ეთხოვენ ერთისქესის ქორწინების დაკანონებას, ერთისქესის მქონე ადამიანების დაკანონებას, რომ რაღაცნაირად გვიდა იდენტობის დაკანონება. არა და სულ ყველაფერი საპირისპირო რო არის, ხო? ანუ ეს არ ამათ არასამთავრობოზე ევროკავშირზე ესეთი მითია. ყველაფერი, ანუ საბჭოთა წარსულის გააზრება იქნება ეს, თუ ზოგადად კანონის უზენაესობაზე საუბარი, ადამიანის უფლებების, შრომითი უფლებები იქნება ნებისმიერი სხვა რამ, რაც მიბული არის უკეთეს ცხოვრებასთან, უკეთეს მომავალთან. ეს ყველაფერი იხარშება რაღაცნაირად ძალიან ისეთი მახვილ გონივრული წყალებში მესიჯები აქვს ხოლმე, რომ რაღაცნაირად გააშავონ ძლიერი თუ ნაკლებად ძლიერი, თქო, სამოქალაქო აქტორები, სამოქალაქო აქტივისტები და ასე შემდეგ. ამას რა ჭირდება, ხო? ამას ჭირდება პოლიტიკური ნების ქონა, რომ ასეთი რამ არ დაუშვა და მხოლოდ შენი პარტიული პირადი ინტერესებისთვის, რაც პრინციპში პარტიული და პირადი ინტერესი ამ შემთხვევაში განუყოფელია, ამ ადამიანებმა იმასაც კი მიაღწიეს, რომ სახელმწიფო და პარტიული ინტერესები ხალხის თვალში წარმოაჩინეს რაღაცა ერთი და იმავე, ერთი და იგივე ინტერესად, რაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი პრობლემაა. რასაც ჩვენ ვხედავთ და მუდმივად ვსაუბრობთ, კი გნებავთ წინა საარჩევნო პერიოდში, გნებავთ არჩევნების შემდგომ პერიოდში და ზოგადად ზღვარი პარტიას და სახელმწიფო შორის სულ უფრო მეტად არის წაშლილი ამ ქვეყანაში და ეს ქმნის ამ ინსტიტუტების არა ქმედითი მუშაობის პრობლემას. ხალხს ვერ გაუგია, რომ როგორ და რატომ შეიძლება იყოს პროკურატურა დამოუკიდებელი, რატო არ უნდა იყოს საზოგადოებრივი მაუწყებელი, ვთქვათ, ხელისუფლებაზე მიბმული, როგორ უნდა იყოს უფრო ქმედითი აუდიტის სამსახური, პარლამენტმა როგორ შეიძლება უკეთა კონტროლოს მთავრობა და ასე შემდეგ. ანუ ამ თემებზე კი არ მიდის საუბარი ქვეყანაში. თემები, იმ თემებზე კი არ მიდის საუბარი, სადაც რომელმაც შეიძლება გააქტიუროს დემოკრატიული პროცესი. საუბარი მიდის კონკრეტულ პერსონებამდე დაყვანილ თითქოს საჯარო პოლიტიკაზე, რომელიც სადაც არ ჩანს მოქალაქე. ბოლო პერიოდის თვეების და ჩემი როგორც მოქალაქის დაკვირვების შედეგებსაც გაგიზიარებთ, რომ არო ქვეყანაში გვაქვს ორნიშნა ინფლაცია. ხედავთ რა ემართება ლარის კურს, ხო? გვაქვს ძალიან დიდი საგარეო რისკები, გვაქვს ძალიან დიდი განსხვავება ექსპორტსა და იმპორტს შორის. ნაკლებს ვაწარმოებთ, ნაკლები გადის ექსპორტზე, მეტი იმპორტი შემოდის და ასე შემდგომ. ანუ ცხოვრება გაგვიღარიბდა. ჩვენ ყოველდღე უფრო მეც ხარჯავთ, რომ საჭმელი ვჭამოთ. სხვაზე არაფერზე არ არის საუბარი. არის თუ არა ამ თემებზე საუბარი, ვთქვათ, მეინსტრიმულ მედიაში ან პარტიების მხრიდან? არ არის საუბარი და ამიტომაც ვიღებთ იმ შედეგებს, რაც გვაჩვენა. გასაგებია პარტიული პოლიტიკა საინტერესოა მესმის, მაგრამ აი ამ როდესაც ჩვენ საუბრობთ, აი მაგალითად ჩვენი ორგანიზაციის სამოქალაქო საბჭოები რა, რომლის კოორდინატორიც მე ვარ. როცა გავდივართ, გონიო იქნება ეს. აი ამაზე მინდოდა ზუსტად მეკითხა. აი სამოქალაქო საბჭოები ახსენე და აი მოქალაქეთა ჩართულობის ამბავზე მინდა ერთი რა ორი დესტოკი, იმიტომ რომ მე თითქოს გძნობ ახლა როგორც გარემდამკვირვებელი თითქოს გარკვეული პროცესები და ეს სისუსტე არ სამოქალაქო საზოგადოების გამომდინარეობს ხალხის ნაკლებობაში, ანუ აქტიური მოქალაქეები, რომლებიც ახლა ყველა გლობალურად ვერ მოთხო ქვეყანაში, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებში იყვნენ გაწევრიანებული, მაგრამ არის თუ არა ეს პრობლემა? მე ვთვლი, რომ დღეს ეს პრობლემა უდგას ქართულ სამოქალაქო საზოგადოებას. რა თქმა უნდა, ხალხის ნაკლებობა მოკლედ პრობლემა არის, იმიტომ რომ ნახეთ, აი რამდენიმე ფაზა გავიარეთ, როგორც და ქვეყანამ როგორ უნდა ყოფილიყავით გააქტიურებულები აი ამ სამოქალაქო პროცესებში
თვითმართველობაში გადაწყვეტილების მიღების პროცესში და ასე შემდგომ. Და თითქმის ყველა ფაზა, ასე ვთქვათ, არც თუ ისე სასრული შედეგი დასრულდა. რატომ მოხდა ეს? იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ჩვენ როგორც საზოგადოება ნაკლებად ვიცით თვით ორგანიზება. ეს არ ეხება ცხელ პოლიტიკურ თემებს. ეს არ ეხება ისეთ საკითხებს, რომელიც აი მართლა ძალიან ნაციონალურ დონეზე წყვეტს ქვეყნის მომავალს, იმიტომ რომ ჩვენ დავინახეთ 20 ივნის 140,000 ადამიანი თბილისის მთავარ მოედანზე, ბათუმში რამდენიმე ათასზეა საუბარი, 5-6,000-ზე, რაც ამ ქალაქისთვის, რომელ სადაც 150,000 ადამიანი არის რეგისტრირებული და ალბათ კიდე უფრო მეტი ახლა, არ არის პატარა მაჩვენებელი. მაგრამ ისეთ საკითხებზე, რომელიც ჩვენს სამეზობლოს, ჩვენს თემს, ჩვენს სოფელს ეხება, ჩვენ რატომღაც გველოდებით, რომ აი ახლა ვიღაცა მოვა მთავრობიდან და მერიიდან და იმან უნდა გადაგვიწყვიტოს. და ის რომ განცხადება შემიძლია მომამზადო, ის რომ პეტიცია შეიძლება შევიტანო, ის რომ აღდგე და ორგანიზებულად მივიდე საკრებულოს ხდომაზე და მოვითხოვო საკითხის გატანა. ან თქვათ რეაგირება მოვთხოვო მაჟორიტარ დეპუტატს, თემის რწმუნებულს. აი ამ დონემდე ჯერ ვერ მივედით და რატომ? სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე ადამიანები იძულებულები არიან, რომ დროის ძალიან დიდი ნაწილი ისეთ შრომაში გაატარონ დღის განმავლობაში, რომელიც მათ ქანც. თუ ახლა არ მინდა ეს ცნობილი თეორიები საუბარი, მართლა ხო, თუ ადამიანს რაღაცა ვიტალური მოთხოვნილებები არ არის დაკმაყოფილებული, ის ვერ იფიქრებს იმაზე, რომ რაღაცნაირად ახლა მოდი ინტელექტუალური საზრდო მივიღო და თქვა გავხდე რაღაცა მოქალაქე, რომელიც არა მხოლოდ საკუთარ თავს, არამედ ამ კოლექტიურ ერთობასაც ასახავს საკუთარ თავში. არ არის ეს ასე. თუმცა საუკუნეების წინ რომ ამერიკაში ესე ფიქრათ, დღეს ესეთი მდგომარეობა არის. თუმცა იცით რა არის, ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი შედეგი. აი იმავე ამ სამოქალაქო საბჭოების მაგალითებზე შემიძლია გითხრათ, რომ ერთ პედაგოგს, ერთი პედაგოგის მონდომება შეუძლია სკოლას, არაშულ სკოლას, მაგალითად ქედაში მოუტანოს 30-35,000 ლარიანი ინვესტიცია ჩვენი ტიპის ორგანიზაციების დახმარებით, როდესაც ჩვენ ვთქვათ საშუალო გოლს ვასრულებთ ამ ადამიანებსა და დონორებს შორის. ერთი ადამიანის მონდომება შეუძლია სკოლას ახალი სპორტული მოედანი მოუტანოს, გარეგანათება, ქუჩები მოწესრიგებული, სანიაღვრე არხები და ასე შემდეგ. და რატომ მუშაობს ეს ასე კარგად? როცა ჩვენ ვთქვათ სამოქალაქო საბჭოს წევრებს, რომ აი იცით რა, მოდით იდენტიფიცირებული პრობლემა, ანუ თქვენ ახლა იმუშავეთ იმაზე, რომ რა არის პრიორიტეტი სოფელში. საწყავი წყლის სისტემის მოწესრიგება, თქვათ, რაღაცა კუსტარულად გაკეთებული სტიქიური ნაგავსაყრელის მოწესრიგება, თქვათ, გარეგანათება, ხალხი გამოკითხეთ და პრიორიტეტების მიხედვით დაგვილაგეთ ეს დოკუმენტი. რომელიც არ არის რაღაც განსაკუთრებული დოკუმენტი, ჩვეულებრივი პრობლემების ჩამონათვალი. მე ამ დოკუმენტით ჩვენ მივდივართ მერიაში, საკრებულოში, ვიწყებთ მუშაობას ადგილობრივ მუნიციპალიტეტებთან, რომ იცით რა, ეს საკითხები არის პირველ რიგში, თქვათ, სოფელ, არ ვიცი, წონიარიში, ან მაგალითად კოკოტაურში. მე მოდის მეორე რიგის პრობლემები და ჩვენ მერიაც თუ ის კეთილგონიერი ადამიანებით არის და საჯარო მოხელების დონეზე შემიძლია თქვა, რომ მართლა ძალიან ბევრ შრომობენ, ძალიან ბევრი მათგანი. საკითხი დგას ასე, რომ პოლიტიკურად მერს ან საკრებულოს თავმჯდომარეს უნდა იმის დანახვა, რომ აი ასეთი არასამთავრობო ორგანიზაციების დახმარებით თქვა გამოვლენილი პრობლემები მივიდეს მათამდე და გადაიჭრას. ხშირ შემთხვევაში პასუხი არის დადებითი, ეს ძალიან კარგია. მაგრამ როგორც კი შემოდის ჩვენი მხრიდან საჯარო პოლიტიკის, საჯარო მართლობის ან საჯარო ფინანსების არათანაბარი და არასწორი ხარჯვის კრიტიკა, იქ უკვე კარი იკეტება. იმიტომ რომ ქართულ პოლიტიკურ რეალობაში თვითმართველობას ან ნებისმიერ თანამდებობის პირს ცალ-ცალკე არასამთავრობო აინტერესებს მხოლოდ თანადამფინანსებლად და მხოლოდ პროექტების მომტანად. მაგრამ არა მოდარაჯე ძაღლად, რომელსაც თქვათ შეუძლია იყეფოს და უნდა იყეფოს აუცილებლად და თქვათ მეტი ადამიანის პრობლემა მიიტანოს მასთან და საჯაროდ ილაპარაკოს იმაზე, რომ სადღაც ტენდერი არასწორად ჩატარდა, ვიღაცას მოერგო ტენდერის პირობები, სადღაც გზა არ გაკეთდა და ასე შემდგომ. ანუ თუ ხელისუფლება არ დაუშვებს იმ მოცემულობას, რომ არასამთავრობო ორგანიზაცია არ არის მხოლოდ ის ერთობა ადამიანების, რომელსაც მოაქვს შვედეთის, პოლონეთის, დანიის თუ სხვა სახელმწიფოთა მიერ საქართველოსთვის გაღებული თანხა, არამედ ის სტრუქტურა, ის ორგანიზაცია, რომელიც გეხმარება უკეთესი საჯარო მართლობის
დამკვიდრებაში არ ექნება სხვანაირად. პოლიტიზირების საშუალება არ თუ არ. არის. რატო ისე მე ვხედავ ეხა სახელებით არ დავასახელებ გარკვეულ ორგანიზაციებს, რომლებიც ფაქტობრივად პოლიტიკური პარტიების დანამატებია და ეს გარკვეულ შემთხვევაში აისახება იმ ძლიერ აქტორებზეც ძალიან უარყოფითად მე ესე ვფიქრობ. და ცდა, ყველა ხელისუფლებას ყავდა საკუთარი გონგოები, ხო? ანუ მასთან დაკავშირებული არასამთავრობო ორგანიზაციები, რომელთაც იყენებს ხოლმე იმ დროს, როდესაც რაღაც კრიზისული ვითარება ან რაღაც პოლიტიკური ცვლილება აქვს. მე ახლა პოლიტოლოგი არ ვარ და არც პოლიტიკის მეცნიერებებში ვარ, მაინც და მაინც ღრმად გარკვეული აკადემიურ დონეზე. მაგრამ ფაქტია, რა ხო, ჩვეულებრივი ინფორმაციის მომხმარებლის და მეთვალყურის დონეზე, დამკვირვებლის დონეზე ეს ყველაფერი ჩანს. მეორე საკითხია, რას მივიჩნეთ ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციების პოლიტიზირების ნიშნად, ხო? თუ თქვათ, ხელისუფლება არასრულებს ევროკავშირთან დადებული ხელშეკრულების პირობებს, რომელიც ქვეყნის გაწევრების წინაპირობებია და ხელისუფლება უარსამბობს კანონის უზენაესობის ან აღსრულების მექანიზმების გამოყენებაზე, როცა მას აქ ბევრი კორუფციული რისკი და ამ რისკების გამოძიების ნაცვლად პირიქით დაფარვაზე არის ორიენტირებული და ამ დროს თუ მე ან თქვათ ჩემი ნებისმიერი კოლეგა გამოდის და ამბობს, რომ ხელისუფლებამ უნდა გადადგას ქმედითი ნაბიჯები ან კონკრეტულმა მინისტრმა უნდა აიღოს პასუხისმგებლობა და გადადგეს, ეს არის პოლიტიზება? ეს არის პარტიული პოლიტიკა? თუ ეს არის ის რისი დაკვეთაც აქვს საზოგადოებას ჩვენ მიმართ, რომ ჩვენ ვიყოთ ფხიზელი მოდარაჯეები, ხო? გასაგებია, დარაჯებსაც ჭირდებათ დარაჯობა, როგორც ყოველ რომაულ გამონათქვამშია. მაგრამ ფაქტი არის, რომ წარმოდგენა იმაზე, რომ ჩვენ არ უნდა გქონდეს პოლიტიკური მოთხოვნები, იმიტომ რომ ვერ დამისახელებ ვერც ერთ მოთხოვნას, თქვა ჩვენი ორგანიზაციის რეკომენდაციებიდან, რომელიც არ არის პოლიტიკური. არ ვიწრო პოლიტიკური. მე კონკრეტულად იმაზე არ მაქვს საუბარი, კონკრეტულად. სიტყვაზე ვიძახ. ზოგადად. სიტყვაზე ვამბობ. ანუ ყველა ჩვენი მოთხოვნა იმდენად არის პოლიტიკური, ამდენად ჩვენ ყველანი პოლიტიკაში ცხოვრობთ, ანუ საბავშვო ბაღებთან გატარებული ასე ვთქვათ მიდგომებიდან დაწყებული, დამთავრებული ვთქვათ ავტოსატრანსპორტო საშუალებების დამატებით, ეს ყველაფერი არის საზოგადოებრივი პოლიტიკა, ხო? ანუ ყველაფერი განსაზღვრავს ჩვენს ყოველდღიურ. ნებისმიერი საკითხი არის პოლიტიკის ნაწილი. ამიტომ აი ეს თემა, თუ ვთქვათ, ეხლა ვიღაცა ვთქვათ ისეთ პოზიციებს იზიარებს ან გამოთქვამს, რომელიც აშკარად ატარებს ვიწრო პარტიულ ინტერესს, მაშინ კი ბატონო, ეს ისედაც გამოჩნდება და ხალხი დაინახავს, რომ ვთქვათ კონკრეტული B პარტიის გვერდზე ან უკან დგას რაღაცა DB არასამთავრობო ორგანიზაცია. ამას ვხედავთ ისედაც, ხო? მაგრამ ჩვენი მუშაობის პრინციპი, ანუ ზოგადად როგორ წარმომიდგენია, როგორ შეიძლება სამთავრობო საზოგადოება გაძლიერდეს. პირველი მუშაობის პრინციპი, რა თქმა უნდა, არასდროს არ უნდა ვღალატოთ სიზუსტეს. სიზუსტე არის ძალიან მნიშვნელოვანი, ისე როგორც ჟურნალისტიკაში. მეორე არის მიუკერძოება. და მესამე საზოგადოებისთვის სიკეთის მოტანა, აი რაღაცა ისე ცოტა იმაში რომ გადავიდეთ ანტიკურ პერიოდში, სიკეთის სიმართლის თქმა, სიკეთის სახელით, ან სიკეთის კეთება სიმართლის სახელით. ან ჩვენ როცა ვაკრიტიკებთ თქვა ადგილობრივ ხელისუფლებას, პერსონალურად ან თორნიკე რიჟვაძეს ან არჩილ ჩიქოვანს კი არ ვერჩიე. არ ვიცი, შეიძლება ქუჩაში დასხვიზოს ნორმალური გამარჯვებაც უთხრათ ერთმანეთს და რა ვიცი, მათ ოჯახებს და მათ ასე ვთქვათ შვილებსაც დარწმუნებული ვარ, მათი შვილებისთვის უკეთეს ქვეყანა უნდათ, მაგრამ მათ მიერ გატარებული პოლიტიკა რო კონკრეტულად კითხვის ნიშნებს იწვევს, ეს რატომ უნდა იყოს პერსონალური თავდასხმების ასე ვთქვათ მიზეზი და ვიღაცამ რატომ უნდა იძახოს თან, როცა მაგალითად ამდობის ფიგურაა, რომ რაღაცა კვლევა არ მოგეწონება და კანტორა დაუძახო თქვა ჩვენი ორგანიზაციის ოფისთან რაღაცა, ხო? ეს ხო ძალიან დაბალი პოლიტიკური კულტურის მაჩვენებელია, რომელიც სიკეთეს არავის არ მოუტანს და პირველ რიგში არც მართლ პარტიას და არც მათ მხარდამჭერებს, იმიტომ რომ რა მოხდა საქართველოში, ხო? რაღაცა უამრავი რამდენიმე ათასი ადამიანი იყო წინა ხელისუფლების სახელმწიფო სამსახურში, მერე ხელისუფლება შეიცვალა და ეს ადამიანები ძალიან დიდი ნაწილი გახდა ახალი ხელისუფლების პირობებში უკვე საჯარო მოხელები და რაღაცა. შეიცვლება კიდე ხელისუფლება ალბათ ესა და ამ ადამიანებს არცაღაც არ ეცოდინებათ სამწუხაროდ, თქვათ თავისუფლების არჩევანის ფასი. ან მე არ მინდა ხო ყველა ერთად მოვიაზრო, მაგრამ ფაქტი არის, რომ სწორედ ამ დამოკიდებულებებმა შვა ის, რომ ჩვენ გვაქვს აბსოლუტურად პარტიულ ვერტიკალზე დამყნობილი და პარტიულ ვერტიკალზე ასე ვთქვათ დამოკიდებული საჯარო ბიუროკრატია, რომელსაც არ შეუძლია ნეიტრალური მიდგომებით აკეთოს საქმე,
და ყოველთვის ეს ადამიანები მოიაზრებიან ხელისუფლების მხარდამჭერებს. აი, საინტერესო არის ისტორიული ქრონოლოგია განვითარების. Მაგალითად, ყოველთვის ხაზს უსვამდი და ეს ხაზს უსვამ, მაგალითად 2003 წელს სამართლიანი არჩევნების მონაწილეობას იმ პროცესში, როდესაც მან ფაქტობრივად შეიძლება ითქვას გარდამტეხი თავის სიტყვა თქვა იმაში ჩატარებულ საპარლამენტო არჩევნების მდგომარეობაზე და ფაქტობრივად მათი დაკვირვებისა და დასვენების შედეგად ერთ-ერთი კატალიზატორი იყო ვარდების რევოლუციისთვის ეს მდგომარეობა. აი დღეს რა გარდამტეხი ესეთი მდგომარეობის ჩამოაყალიბება და რა შეუძლია გააკეთოს სამოქალაქო საზოგადოებას ისეთი, რომელიც გარდატეხა შეიტანს თავის მხრივ გარკვეულ მოვლენების მიმართ. თუ გინდა მაგალითად ინტეგრაციას ან გარკვეული ინტეგრაციის დაჩქარებას, თქვა იმ 12 პუნქტიანი მდგომარეობის შესრულებას, რაც არის თქვა მოცემული და აი გარკვეული მონაწილეობა თითქოს აი გარედან მე როგორც თქვა დამკვირვებელს როცა უყურებ თქვა მონაწილეობის ნაწილს თავის მხრივ კი არის აქტიური, მაგრამ თითქოს იმდენად არა რამდენად საჭიროა თქვა. აი ესე მივიჩნევ. უფრო მეტად წინაპლანზე წამოწეული ეს პოლიტიკური კინკლაობა თქვა ოპოზიციასა და სახელმწიფო პარტიას შორის და ის ვინც მართლაც რეალურად უნდა იყოს მოწოდების სიმაღლეზე ამ შემთხვევაში სამოქალაქო საზოგადოება თითქოს უკანა პლანზე დარჩა და ამ შემთხვევაში ესეთი მოვლენაა. ერთი არის, თქვა, რას ვაკეთებ ჩვენ როგორც სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები და მეორეა ვინადგენს მეინსტრიმული მედიის დღის წესრიგს. მეინსტრიმული მედიის დღის წესრიგი სამწუხაროდ დამოუკიდებლად არ დგება. ხო, ერთი მხრივ ხელისუფლება თავისი გიგანტი არხებით, რომლებსაც სანდოობის ძალიან მაღალი მაჩვენებელი აქვს სამწუხაროდ და მეორე მხრივ არის ეს, ასე ვთქვათ, ოპოზიციური მედია, რომელსაც თავისი პოლიტიკური დღის წესრიგი. სადღაც ამ შუაში უნდა არსებობდეს, აი მაგდომაც ვამბობთ, საზოგადოებრივი მოწყობილობა. არანაკლებ გიგანტი არხებია სხვადასხვა იქეთ. არანაკლებ გიგანტი არხებია იქეთ ხარეს და სხვადასხვა. ეს ვთქვი, ზუსტად რა ქითამ ხარეს ეს თავიანთი დღის წესრიგი აქვთ ამ პოლიტიკურად, ასე თქვათ, ოპოზიციურად განწყობილ კრიტიკულ მედიას, ხო? რომელიც თქვათ ნაკლებად საუბრობს მაგალითად იმაზე, რომ ათასობით სტუდენტი თბილისში დარჩა გაძვირებული ბინების ფონზე პრაქტიკულად გარეთ. არ საუბრობს იმაზე, რომ საჯარო სკოლებში საჭირო არის უფასოების შემოტანა, იმიტომ რომ პრაქტიკულად ეს ძალიან დიდ გავლენას ახდენს ჩვენი ბავშვების, ჩვენი მომავალი მოქალაქეების ფიზიკურ, გონებრივ, ინტელექტუალურ განვითარებაზე. არავინ არ საუბრობს მაგალითად რაღაცა თუნდაც აი ამ ინფლაციის დონეზე, თუ როგორ ცხოვრობენ ადამიანები. საუბრობენ მხოლოდ მაშინ, როდესაც ეს მათ სჭირდებათ და აი ამ დროს რაღაც საჭიროა, სწორედ ეს საზოგადოებრივი მაუწყებელი იმისთვის, რომ მან საზოგადოების მხრიდან დაინახოს ამ პრობლემებზე, პრობლემებზე აქცენტი და მოთხოვნა დაკვეთა, სწორედ ეს საკითხები გააშუქოს და მე აირეკლოს ხელისუფლებას, მოთხოვოს ქმედით ნაბიჯები და ასეთ დროს, ანუ სადღაც თუ ჩვენი ორგანიზაციის აქტივობა, ასე ვთქვათ, გამოჩნდება ორგანიზაციების სამოქალაქო სექტორის, ის ვერ ადგენს რა თქმა უნდა თავის დღის წესრიგს, ხო? და ჩვენ ახლა არც გვაქვს იმის რესურსი, რომ ჩვენ ვთქვათ, რომ ჩვენ თვითონ ვადგენდეთ მედიისთვის დღის წესრიგს, ეს არ შეიძლება, იმიტომ რომ მედია დამოუკიდებელია, თვითონ ირჩევს ამას, მაგრამ სამწუხაროდ ეს დამოუკიდებელი მედიის საკითხი საქართველოს და ჰაერშია დამოუკიდებელი, სწორედ იმ მიზეზების გამო, რაც ვთქვით, ხო? ასეთ დროს, ანუ იმის თქმა მინდა, რომ გაცილებით მეტი რამ კეთდება, ვიდრე ეს ჩანს. კეთდება დიპლომატებთან ურთიერთობით, კეთდება ევროსტრუქტურებთან მუშაობით, კეთდება ანგარიშების მომზადებით, იმ მსხვილ დონორებთან ურთიერთობით, რომლებიც გარკვეულ პოტენციალს ხედავენ და აუცილებლობას უქვეყანაში. ახლა ძალიან დიდი თვითმართლობის მხარდამჭერი პროგრამა იწყება USAID-ის მხრიდან და ასევე საჯარო მმართველობის თვალსაზრისით ასევე მსხვილი პროექტი დაიწყება ძალიან მალე. ანუ იმ თქმა მინდა, რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ბევრი რამ არ ჩანს. შეიძლება რა თქმა უნდა ჩვენს გაცილებით მეტ ძალისხმევას, ალბათ მე მაინც ვისაუბრებ იმაზე, რომ კი მართალია, პრაქტიკულად ჩვენი ორგანიზაციის თქვათ Facebook web-ზეც რო შემოვიხედოთ, ყოველკვირეულად მინიმუმ ორი ამბავი მაინც გვაქვს, როცა გავდივართ სოფლებში, ვაკეთებთ ადვოკატირებას, ვცდილობთ რომ აქტიური ადამიანები ვიპოვოთ, მათი რესურსი გამოვიყენოთ და ასე შემდეგ. შეიძლება უფრო მეც და ვაკეთებდეთ, მაგრამ თან კვლევები ვაკეთოთ, თან სამთავრობო საბჭოებს უწიოთ კოორდინაცია, თან ასე ვთქვათ მივიღოთ მონაწილეობა რაღაც სამუშაო შეხვედრებში, მედიას დავეხმაროთ იქ სადაც საჭიროა. 100-ზე მეტი სასამართლო საქმე გვაქვს მარტო ბათუმის ოფისში,
ორი იურისტის გათვალისწინებით, ორი იურისტის პოლის გათვალისწინებით, ანუ ეს რაღაცა მდგომარეობს რესურსის ნაკლებობაში თუ თქვათ რესურსის ნაკლებობა გაქვთ ამ ეტაპისთვის, რომ თქვათ მეტი ადამიანი დასაქმდეს თქვენთან? აა, იცით რა როგორ მომენტია, მეტი ადამიანი რომ დასაქმდეს, თქვათ 100 ადამიანი, 100 სასამართლო кейსი რო გვაქვს, ხა შეიძლება გვყავდეს 200, გქონდეს 200, მაგრამ ეს 200-იც არ ყოფეს სულ სურათ, ჩვენ ვაწყვით სამართლებრივ დახმარებას იმ ყველაზე მოწყვლა ჯგუფებს, რომელთაც არ აქვთ იმის საშუალება, რომ თქვა დაიქირავონ ადვოკატი და ხანდახან ისეც ხდება, რომ სასამართლო ბაჟსაც კი ჩვენ ვიხდით ჩვენი ორგანიზაციის ბიუჯეტიდან, რადგანაც ამ ადამიანებმა წლებია თქვა სამართალი ვერ იპოვეს, ხო? ეხლა ნახეთ, გამართული ბიუროკრატიული სისტემა და სასამართლო მართლმსაჯულება რო ქონდეს, სასამართლო სისტემა რო გამართული ქონდეს, ხო, არავის არ დაჭირდებოდა ამდენი საქმის აღება. სახელმწიფო გააკეთებდა თავის საქმეს და მოქალაქეს 7, 8 და 10 წელი გადაჭირდებოდა საკუთარი ფლობელობაში არსებული, ანუ აი ადმინისტრაციულ დავებზე ზედაც საუბარი, ადმინისტრაციული და ასე პოლიტიკური ნიშნით ადამიანთა გათავისუფლება საჯარო სამსახურთან, რომელიც ყოველი არჩევნების წინ არის პრობლემური თემა საქართველოში, იმიტომ რომ ადამიანები მაგალითად 2020 წლის თვითმართველობის არჩევნების დროს მხოლოდ იმიტომ გაუშვეს, ქონდა ესეთი დაახლოებით 15 შემთხვევა მარტო ჩვენს ოფისებში, რომ მათ მაგალითად გიორგი გახარიას ხარდასაჭერი, ან მისი პარტიის ხარდასაჭერი პოსტი გააზიარეს, ესეთ შემთხვევებიც იყო, ხო? ანუ არა რაღაცა, და როცა ეს ადამიანები მიდიოდნენ და ეკითხებოდნენ რის საფუძველზე გაუშვეს, ნუ ისინი უბრალოდ ხო თავადაც ხო იცდეთ, ხარ ის გამო გაგიშვით, ანუ სახელმწიფო ინსტიტუტები რომ იყოს თავის სიმაღლეზე ამ რაოდენობით და ამ პროპორციით, არც ჩვენი წარმომადგენლობები ეს ეს არ თუ შემოქმედება გარკვეული ამდეობის პირების თუ ესეთი მოთხოვნა არა დაგვეთა. არა, ეს არის შემთხვევაში ცენტრალიზებულ დონეზე. აი, რატომღაც მხოლოდ შემთხვევაში ხდება, რომ ეს არის რაღაც გარკვეული ამდეობის პირების თვით შემოქმედების ნაწილი. არა, ეს თვით შემოქმედებას თუ აქ ადგილი, ეს მოწონებულია. და იმიტომ რომ ცენტრალურ დონეზე ასე და ამ დაგვარად არის გადაწყვეტილი და იქიდან სიგნალი პირდაპირ თუ არ მოდის, ირიბადაც ასე მიიჩნევენ, ირიბ სიგნალად აღიქვამე, რომ ეხლა იქ ცენტრალურ დონეზე თუ ვიღაცა თქვათ წვანეების ან წითლების თუ თეთრების მიმხრობის გამო გაუშვეს, მაშინ ჩვენც უნდა გაუშვოთ. იმიტომ რომ სხვა ფიქრობენ რომ ხა თუ ცენტრალურ დონეზე ასე კეთება, მაშინ ჩვენ რო არ გავაკეთოთ, ვაი თუ არ დავისაჯოთ. ეს პარტიის ერთგულება კი არა. ეს საკუთარი ტყავის გადარჩენის რეფლექსია და ინსტინქტია, რომელიც არსებობს საჯარო სამსახურში სამწუხაროდ და რომელიც იწირავს ადამიანთა პროფესიულ კარიერას, ნერვებს, ხარჯებს და მათ შორის ჩვენი ტიპის ორგანიზაციების უამრავ რესურსს, იმიტომ რომ ამ სასამართლო საქმეებს ხომ მომზადება ჭირდება, უამრავი დოკუმენტის წაკითხვა, დაწერა, შუამდგომლობა, ფიქრი და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი დადის იქამდე, რომ მაშინ, როდესაც აი ეს რესურსი შეიძლება და უფრო არსებით თემას მოხმარებოდა და უკეთესი ასე ვთქვათ, აძმყო ყოფილიყო რაღაცა მოქალაქეთა ჯგუფისთვის, ჩვენ იზოლებულები ვართ, რომ ვამტკიცოთ, რომ თეთრი არის იქ, თეთრი იქ, როცა ვთქვათ ხელისუფლება ამბობს, რომ შავია, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში რა გამოდის, იცით, იმ 15 გათავისუფლებული ადამიანიდან 15-ვე აღვადგენინეთ და გარდა იმისა, რომ ხელისუფლებამ, ანუ ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტებმა მიიღეს სასამართლოსგან მითითება პირდაპირ, რომ განაცტური უნდა უნასღაურო თანამდებობაზე ადგენასთან ერთად, ის განაცტური ხო ჩვენი ჯიბიდან ამოდის ისე. ამასობაში ვიდრე ის 15 ადამიანი გაუშვეს, სხვა 15 დანიშნა ხელისუფლებამ და პრაქტიკულად გამოვიდა, რომ სადაც 100,000 უნდა დაეხარჯა, იქ დახარჯა 200,000. ეს 200,000 თითოული თეთრი არის ჩვენი ფული, რომელიც უნდა მოხმარებოდა მეტ სკოლას, მეტ საბავშვო ბაღს, მეტ განწყობას, უფროსთა ჰაერს, მოწესრიგებულ ავტოტრანსპორტს, მაგრამ პრიორიტეტები დალაგებული არა მოქალაქეთა საჭიროებიდან გამომდინარე, არამედ პოლიტიკური დღესასრიგიდან და პოლიტიკური მიზანშეწონილობიდან გამომდინარე. ამასა გავყვირით, ამას ვამბობდით ორგანიზაციაზე ვამბობ, მაგრამ მაშინ ჟურნალისტები ყავდი და მაშინ იმ ფრონტიდან ვცდილობდი რაღაცნაირად ჩემი ხმა შეერთებოდა სხვების ხმებს, წინა ხელისუფლების დროსაც და ახლაც. და ასე მიქნებით სულ. სულ რომ თქვათ ნებისმიერ ერთ რაღაცას უნდა შეთანხმდეს საზოგადოება, მე ასე უყურებ ამ საკითხს, რომ შეიძლება ვიღაცისადმი გვაქვს გარკვეული პერსონალური ან იდეოლოგიური პერსონალური სიმპათია ან იდეოლოგიური რაღაც ერთიანობა, მაგრამ ნებისმიერ ხელისუფლებას სჭირდება ძალიან კაცრი კონტროლი. სხვა შემთხვევაში ძალაუფლება იმდენად აღწევს და იმდენად ყვნის ამ რაღაცა, ეს მესმის ძალიან კარგია, მაგრამ აი მე ვფიქრობ, რომ არა მარტო
სამოქალაქო საზოგადოების, არამედ მოქალაქეების, ეს უნდა დავამატოთ აუცილებლად, იმიტომ რომ სამოქალაქო საზოგადოების კონტროლი ფაქტობრივად შეინიშნება, რომ წინა ხელისუფლებისთვისაც შეინიშნებოდა, ეხლა შეინიშნება, რომ გარკვეულ ეფექტს კარგავს თუკი მათ მოქალაქეთა პოზიცია არ უმაგრებს ზურგს. მოქალაქეების პოზიცია რა არის? ხა ნორმალურ მოქალაქეს არ უნდა რომ საკუთარი მერი უფრო ანგარიშვალდებული იყოს, საკუთარი მერი უფრო მეტად უსმენდეს მოქალაქეებს, საკუთარი საკრებულოში განიხილებოდეს მისთვის საჭირო საკითხი და არა მხოლოდ სამშენებლო ნებართვების თემა, თქვა როგორც ბათუმში უმეტეს შემთხვევაში, იმიტომ რომ დღის წესრიგში ეს დგას და არა თქვა ის რომ რაღაცა ქალაქში ბათუმი არის ბოლოდან ერთ-ერთ პირველ ადგილზე ერთ სულ მოსახლეზე მწვანე საფარის განაწილები და ჰაერის დაბინძურება თბილისის შემდგომ მეორე თბილისსა და რუსთავის შემდგომ თორცდები მესამე ადგილზე ვართ ჰაერის დაბინძურების მაჩვენებლით, ხო? ანუ შეიძლება გვიჭირდეს მოქალაქეთა ორგანიზება, მაგრამ მერწმუნეთ რომ თუ ხელისუფლება მოუსმენს საკუთარ მოქალაქეებს, ის გაცილებით რომ კვეთდა მკაფიო მესიჯებს მიიღებს, რომელიც ხანდახან შეიძლება ჩვენგან ისმოდეს, იმიტომ რომ ჩვენ მაინც სამუშაო რეჟიმში გვიწევს ყოფნა. სადარი გაცილებით მეტი პრობლემა ვთქვათ, მაგალითად, სადღაც ყველაზე მეტი პრობლემა ვთქვათ თქვენი დაგურებით. ვთქვათ, ეს არის რეგიონები, რეგიონებში გულისხმობ, მაგალითად, ნუ გასაგები აჭარა ალბანური რესპუბლიკა არის შედარებით უფრო კარგ პოზიციაზე, ხო, თქვათ, სამოქალაქო საზოგადოების თვალსაზრისით, იმიტომ რომ აქ მაინც ავტონომიური რესპუბლიკის ცენტრია და თავისუფლი ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება და არის თავმოყრილი აქ. მაგრამ მე ვხედავ მაგალითად რეგიონებს, სადაც რთული მდგომარეობა ამ მხრივაც, თქვათ, იგივე ჩართულობის თვალსაზრისით კარგი ჩართულობა ვერძე და გადავდო. ნუ ნამდვილად არის რაღაცა, ბოდიში რომ გაწყვეტინებ, მე მგონი სწორად გავიგე კითხვის არსი, ანუ რა თქმა უნდა აჭარაში რა ვითარებაც არის, ისეთი ვითარება არ არის მაგალითად სამცხე-ჯავახეთში. ისეთი ვითარება არ არის, თქვათ, რაჭაში და ისეთ რეგიონებში, რომლებსაც სადაც თქვათ აი ეს ამ ტიპის ხელმისაწვდომობა. თუმცა საჭიროება იქ მეტია, მე ვფიქრობ, ვიდრე თქვათ ყველგან არის საჭიროება. ყველგან არის საჭიროება, რა თქმა უნდა, აჭარაზე ყურადღებას იმტო ამახვილებდნენ, ერთი აჭარაში ვარ და მეორე აჭარას ცალკე მთავრობა და ცალკე წარმომადგენლობითი ორგანო ყავს, რომელსაც ასევე გაძლიერებული კონტროლი სჭირდება და დამოუკიდებელი ბიუჯეტი აქვს, ხო? და ბუნებრივია, რომ აქ გაცლი პოლიტიკური პროცესიც უფრო დუხს ვიდრე ვთქვათ რაჭაში, სამცხე-ჯავახეთში და ასე შემდეგ. მაგრამ იქ იმიტომაც გვაქვს ასეთი პასიური სამოქალაქო საზოგადოება, რომ ასეთად ჩამოყალიბდა სამწუხაროდ არ უზრუნიათ იმაზე, რომ აი ვთქვათ რაღაცა საკითხებზე იქ ტოლერანტობის თემა იქნება, რეპატრიაციის თემა იქნება თუ ასე შემდეგ, ან რა ვიცი, რაჭაში არც მახსენდება ახლა ბოლო პერიოდში ვთქვათ თქვენი კოლეგების მიერ გააქტიურებული ტყის დაცვისების საკუთრის გარდა ისეთი თემა, რომელსაც გამოიწვია თქვა გაერთიანება, კონსოლიდაცია მოქალაქეების რაღაცა საპროტესტო მუხტის თვალსაზრისით, ხო? ყველგან არის სამოქალაქო ჩართულობის ძალიან დიდი საჭიროება დგას ყველგან. მე ვამბობ ჩემს მეგობრებთან, კოლეგებთან, თანამშრომლებთან, ყველასთან და აქაც იმავის გავმეორებ, რომ სათემო ორგანიზაციების განვითარების გარეშე წარმოუდგენელია ადგილობრივი დემოკრატიის განვითარება. აი, ხო, ვამბობთ ხოლმე ეს ის მაგალითი იქნება თუ ევროპის მაგალითი. იქ პროფესიული კავშირების გარდა რაღაცა პროფესიული ნიშნით გაერთიანებული ადამიანთა სხვა ჯგუფების გარდა, ასოციაციების გარდა და ასე შემდეგ არსებობს გასაგებია გამართული ინსტიტუტები. მაგრამ ამის პარალელურადაც უამრავი სათემო ორგანიზაცია, უამრავი საქველმოქმედო თუ სხვა ტიპის ორგანიზაცია, რომელიც სწორედ იმ საკითხებს უწევს ლობირებას და ადვოკატირებას ხელისუფლებასთან, რომელიც მიაჩნია პრიორიტეტულად. და ჩვენთან რა ხდება? მიუსაფარი ცხოველების თემა იქნება ეს. უკრაინელი დევნილების თემა იქნება. მარტოხელა დედების თემა იქნება. 20 ივნისი იქნება თუ გავრილოვის ღამე იქნება თუ ნებისმიერი სხვა, პრინციპში ერთი და იგივე ადამიანები ლაპარაკობენ ყველაფერს. ერთი და იგივე ადამიანები იშვიათი გამონაკლისების გარდა. იმიტომ რომ რაღაცნაირად არ ვიცი რა როგორ მივედით აქამდე, რომ ვერ განვითარდა ასე თემატური ჯგუფები. ვერ განვითარდა. ან დააკლდათ რაღაცა ჩარჩო
სისტემაში ან რაღაცა ტიპის გაერთიანების ფორმის მიცემა თუ რესურსები დააკლდათ და აქ ფულად რესურსზე არ არის საუბარი. არ არის აუცილებელი ისეთი აი მარტი მაგალითს ბოლო დროს გახმაურებული ამბავი. Facebook ჯგუფი გააკეთა ჟურნალისტმა და იკულებენ 20-25 წლის წინ და უფრო მეტი ხნის წინ სავარაუდოდ სამშობიაროებში გაყიდული ბავშვების სახლებს, ხო? ანუ ეს ამბავი დაიწყო Facebook ჯგუფიდან. არავის ხელფასი იქ არ აქვს. არავის იქ რაღაცა დამატებითი ბენეფიტი არ აქვს, გარდა ერთმანეთის დახმარებისა და სიმართლის დადგენის. ეხლა მითხარით ნებისმიერი თემა, რომელიმე თემა, მითხარით რომლის გარშემოც, რომლის გადაწყვეტის გარშემოც არ შეიძლება გაკეთდეს იგივე ამბავი. თქვათ, ბათუმში რეკრეაციული ზონა იქნება. სკოლაში უფასოკების თემა იქნება. ნებისმიერი სხვა საკითხი მითხარით, სადაც არ შეიძლება იგივე გაკეთდეს. ხო, ანუ და რატომ ცოტა ისეც ვიტყვი, რომ ყველგან გრანტი ხო არ უნდა დავინახოთ და ყველგან რაღაცა საკუთარი ის ყველგან დავინახოთ ინსტიტუტის ამბავი, საკუთარი გაძლიერების ფობა. ეს ორგანიზება ძალიან მარტივია ამ ციფრულ საუკუნეში, სადაც ინტერნეტთან ხელმისაწვდომობა საქართველოშიც კი ძალიან მაღალია და შეგიძლია ძალიან მარტივი მეთოდებით მოახდინო შენი თანამოაზრეების, მოძებნო შენი თანამოაზრეები და მოითხოვო სასიკეთო ცვლილებები. აი ეს გასაოცარი კომპონენტი მეტნაკლებობით იჩენს თავს ჩვენ საზოგადოებაში, მაგრამ მეტი სისტემა ბოლოსკენ რო წავიდეთ და ერთი კითხვა მექნება ბოლოსკენთან. უბრალოდ მე ჩემს აზრს ვიტყვი და შემდეგ გავაგრძელოთ. აი კომპონენტები, რომელიც უნდა გაძლიერდეს, თქვა, აი როგორ გადავიდეთ ბოლოსკენ და მე მაინც გონია, რომ მაგალითად სამხალხო საზოგადოების მთავარი გარკვეული პრობლემა საქართველოში არის საჭიროებების დანახვის პრობლემა რა, იმიტომ რომ საჭიროებების დანახვა არის გასაგებია პოლიტიკური მონიტორინგი და პოლიტიკურ პარტიებზე და სახელმწიფო მონიტორინგი მნიშვნელოვანესი თქვენი გარკვეული საქმიანობის ნაწილია, მაგრამ აი მხარდაჭერა მოქალაქეების რა კუთხით უნდა გაზრდიერდეს? მე ვფიქრობ მაინც განათლების კუთხით, იმიტომ რომ დღეს ყველაზე მეტად ნაკლებობა და ზუსტად იმიტომ რომ თქვენ არ ყავთ გარკვეულწილად სამოქალაქო, უბრალოდ ნაკლებობას განიცდით სამოქალაქო ხაზით ამ შემთხვევაში და მხარდამჭერების ხაზით. იმიტომაც არის ეს ყველაფერი ჩემი აზრით, რომ ნაკლები არის გარკვეული იგივე თქვენი საქმიანობის გარშემო, სამოქალაქო საზოგადოების გარშემო არსებული ინფორმაციული ვაკუუმი არის. რეგიონებშიც, ცენტრალურ ნაწილში თუ გინდათ, აი ნებისმიერ ადგილას მე პირადად ვაწყდები გარკვეულ კომპეტენციათა ნაკლებობას, გარკვეულ განათლების შიმშილს თუ გინდათ ესე დავარქვათ და მე ვფიქრობ, რომ აქ ამ მიმართულებით, რადგანაც თქვენ გარკვეული რესურსი გაქვთ იმისა, რომ გააძლიეროთ ეს მიმართულება, შეგიძლია დამოუკიდებელი, იგი თუ გინდათ არაფორმალური განათლების სივრცეების თვალსაზრისით შექმნათ რაღაც ახალი დღის წესრიგი, იმიტომ რომ აქ ახლა წინა გადაცემაში ვსაუბრობთ არაფორმალურ განათლებაზე და აი არაფორმალურ განათლებაზე სახელმწიფოს ჩარევაზე კატეგორიულად ვთქვით, რომ არა. ანუ რჩება ისევ სამოქალაქო საზოგადოება, რომელიც ამას გააძლიერებს. მე მგონი გეთანხმებით, რომ არაფორმალური განათლების და ზოგადად სამოქალაქო ცნობიერების ამაღლებაზე ზრუნვა არის ყველა ჩვენი განისვალი. გავიხსენოთ სამოქალაქო საზოგადოების ასე ვთქვათ, საწყისი საქართველოში სწორედ ამით დაიწყო. ხო, წერა კითხვის გამოცელების პირველი საზოგადოება იყო თავისი არსით პირველი არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოში, რომელიც ყველა იმ პრინციპს მიყვება, რომელზეც ჩვენ მერე რაღაცა ტრენინგები ჩაგვტარებია თუ ასე შემდგომ. ანუ როგორ მოახდინეს ძალიან დიდი სახელმწიფო მნიშვნელობის საქმის ორგანიზება. არსებობენ ორგანიზაციები, რომლებიც ამით დაკავებულები არიან, აქაც რესურსების სიმცირე იჩენს. მაგალითად გავხსენებდი რამდენად ბევრი მოზარდის ცხოვრებაზე იქონია გავლენა თუნდაც ისეთმა პროექტმა, როგორც არის ამერიკული კუთხეების მიერ შეთავაზებული ძალიან მაგარი პროექტი. ეს ხულოში იქნება, ბათუმში იქნება, ზუგდიდში იქნება თუ ასე შემდეგ. ბევრი მიმართულება, მაგრამ ნახეთ, საჭიროება გაცილებით უფრო ბევრია ვიდრე არსებული რესურსი. ამიტომ ასეთ დროს სკოლა, საბავშვო ბაღი, უნივერსიტეტი ჩვენ არ უნდა განმიხილოთ ხოლოდ რაღაცა ისეთ ტიპის დაწესებულებად, სადაც სერვისი მოგვეწოდება ხოლოდ. რატომ, ანუ სამოქალაქო საზოგადოება ხო არ ნიშნავს მარტო არასამთავრობო ორგანიზაციას? ნამდვილად. სამოქალაქო საზოგადოება არის ყველა
ვინც საკუთარი პროფესიული და პირადი ინტერესის გარდა იბრძვის საზოგადოებისთვის. ეს შეიძლება იყოს მაღაროელი, მასწავლებელი, მეზობე, პროფესორი და ასე შემდეგ. ამიტომ აი ეს პირთა წრე, რომელიც ფართოა, ძალიან ფართოა, ეს შეიძლება ჩვენი რაღაცა ეს ბუშტიდან ვიყურებით და ბუში ვარ და ამიტომ შეიძლება პატარა გონია, მაგრამ რეალურად ძალიან ბევრი ადამიანი არის ჩაბმული ამ პროცესში. შედეგებიც გვაქვს, მაგრამ უბრალოდ იმდენად ცუდი ფონია მართლობის თვალსაზრისით. ცუდი ფონია რა, ამიტომ რომ ჩვენ ვხედავთ, რომ კანონის უზნაესობა დაბალ დონეზეა, მოქალაქეთა მიერ ანგარიშვალდებულების მოთხოვნის კომპონენტი დაბალ დონეზეა, მედია ერთმანეთზე უფრო ცუდ გულისმომკვლელ ამბებს ვიზიარებს ჟურნალისტური გამოძიებით და ვხედავთ, რომ რეაგირება არ არის, ამიტომაც გვაქვს ეს რაღაცა ფრუსტრაციის შეგრძნება და იმერგაცრუების შეგრძნება, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მუშაობას ვწყვეტთ. ასე იყო იმ დროს, როდესაც თქვათ, გვეგონა, რომ თქვათ, რაღაცა ტიპის მართველობები სულ გვექნებოდა, საბჭოთა კავშირიც კი დაინგრა და მე მგონია, რომ ამ მოძადებული წრიდან გამოვა, იმიტომ რომ ეს არ არის ის სამოქალაქო საზოგადოება, როგორც იყო 30 წლის წინ. 10 და 5 წლის შემდგომ უფრო უკეთესი სამოქალაქო საზოგადოება ვიქნებით, იმიტომ რომ სხვაგვარად ქვეყანას არ აქვს მომავალი. შემდგარი სამოქალაქო საზოგადოების გარეშე არ არსებობს არც ერთი ნორმალური დემოკრატია. ახლა თუ გვინდა ვიყოთ რაღაცა აღმოსავლეთის რომელიღაცა ავტორიტარიზმსა და ნახევრად დემოკრატიას შორის არსებული რაღაცა რეჟიმი, კი ბატონო, ესეთ რეჟიმი პრაქტიკულად ახლაც ვართ რაღაცა ევროპული პერსპექტივით. დიდი მადლობა. ეს არ არის ჩვენი ამბიცია. ჩვენი დრო ფაქტობრივად ამოიწურა. ძალიან საინტერესო თემა იყო და ფიქრობ, რომ დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერებაში ქართულ სამოქალაქო საზოგადოებას განწყობის სიტყვა ეთქმის და კიდე უფრო დიდი გამოწვევების შედგებით თქვენ ხვალდა ზეკ. ამიტომაც ამ თემაზე მუდმივად უნდა ვისაუბროთ, ეს დემოკრატიის დრო იყო, ჩვენ ისტომარი იყო მალხაშ კადუა, საერთაშორისო გამჭვირვალე საქართველოს წარმომადგენელი. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ჩვენ მომავალ შაბათს ისევ შევხვდებით, გაუფრთხილდით ერთმანეთს. Yeah, whatever.